მოგესალმებით, თქვენ უყურებთ პრაქტიკული სროლის არხს და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ LMT-ს, Mars L კარაბინზე. განსხვავებით წინა LMT-ს კარაბინისა, სხვაობა გვაქვს ის, რომ ამ შემთხვევაში გვაქვს არადგუშიანი, არამედ პირდაპირ შეფქვევის მოდელი. დანარჩენი ფაქტიურად მაკომპლექტებელი ყველაფერი არის მსგავსი, რაც ჰქონდა წინა კარაბინზე, გარდა მოქმედების სისტემისა. თავდაპირველად მიმოვიხილავთ, ასე ვთქვათ, გარეგნულად, ძალიან მოკლედ, რადგანაც ჩვენ დეტალურად გვაქვს გავლილი წინა LMT-ს ვიდეოში ეს ყველაფერი. განსხვავება არის, რა თქმა უნდა, თვითონ საკეტში და ასევე გაზის სისტემაში და ამას შევეხებით. და რაც თავარია, ვნახავთ პრაქტიკულ მაჩვენებლებს, განსაკუთრებით საინტერესო იყო სიზუსტის მაჩვენებელი და ასევე ვნახავთ ლულის გახურების ტესტს, რომელიც გარდა ამ პირდაპირ შეფქვევისა ასევე ჩავატარეთ დგუშიან LMT-ზეც და საინტერესო, ასე ვთქვათ, შედეგები მივიღეთ. Ну, დღეს LMT-ის კარაბინების შეძენა შესაძლებელია მხოლოდ Apache-ის მაღაზიაში და არის სხვადასხვა მოდელი იქ, რა თქმა უნდა, ყველას ახლა არ ჩამოუყვები. უმეტესწილად, რასაც ამიარახს უწუნებ ხოლმე, არის მისი სალულის სიგრძე და უნდა ითქვას, რომ თვითონ LMT უშვებს როგორც მოკლე, ასევე გრძელი სალულის მქონე ვარიანტებს და ეს დღეს უბრალოდ ჩვენთან არ არის არჩევაში, თუმცა რეალურად არის არჩევაში. რატომ უნდა ვიყიდოთ LMT-ის კარაბინი? მისი ფასი არის 8390 ლარი დღეს დღეისობით და ამ ფასი ფაქტურად ჩვენ მოგდის Daniel Defense-იც, Pofits, BCM-იც და ასევე სხვა შედარებით ცნობილი და კარგი ბრენდები. უშუალოდ LMT-ს აქვს ერთი მომენტი, ის რომ მისი კარაბინების აფერი, ანუ გარდა აფერამდე, ასე ვთქვათ, lower-ი არის ეგრეთ წოდებული ambion, ორივე ხელისთვის მოსახერხებელი და თან ეს ღილაკები შესრულებული არის ისე როგორც შეეფერება ნამდვილ სამხედრო იარაღს, ანუ მას მარტივად არ ეჭირება და ასე შემდეგ. და მისი აფერი, როგორც ისიც არის, განსაკუთრებული და განსხვავებული, რადგანაც ის წარმოადგენს სალულესთან ერთად ერთ მონობლოკს და ეს კონსტრუქცია მას ძენს, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული გამძლეობის თვისებებს. მოდი ახლა ვლაპარაკოთ კონკრეტულად ამ მოდელზე, რითი არის ის დაკომპლექტებული. კონდახი არის ჩვეულებრივად LMT-ის SOP მოდი, რომელიც B5-ის SOP მოდის მსგავსი არის. მისი receiver extension-ი, ანუ უკანა მხარე, რაც არის, რაზეც წამოცმული არის კონდახი, დაფარულია სპეციალური მშრალი ლუბრიკანტით, რომელიც ხელს უწყობს, რომ შედარებით ლუფტის გარეშე ისრიალოს. ეს უკანა მხარე, ეგრეთ წოდებული end plate-ი არის QD სამაგრით და ის მასზე ეს დამჭერი ხრახნი არის დაბეჭდილი, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ მარტივად არ მოიშვებს. ანუ უკანა მხარეს არაფერი განსხვავება არ აქვს წინა LMT-სგან განსხვავებით. იგივე არის პისტოლეტის სახელური, იგივე არის ზუსტად ორმხრივი მცველი. იგივე არის ასევე სასხლეტი, რომელიც როგორც გითხარით, არ არის მილსპეკი, ის არის ორსაფეხურიანი, შედარებით რბილი, თუმცა არა ისეთი რბილი, რომ დაუდგეს ისეთ სასხლეტებს, როგორც არის G2S ან Larus MBT2. სხვა განსაკუთრებულობა მის lower-ში, ასე ვთქვათ, არაფერი ხდება და რაც შეეხება აფერის მხარეს, კონკრეტულად ამ მოდელებზე, ორივეზე ჰენდგარდი არის ეგრეთ წოდებული MLC მოდელი, რომელიც არის მოკლე და მას გვერდებზე აქვს როგორც QD სამაგრები, ასევე M-Lock-ის სამაგრები და მოყვება ეს რეზინის ხელისდამცავი. რაც შეეხება მის გაგრძელებას, როგორც ხედავთ, არის გაზბლოკი და ეს გაზბლოკი განსხვავებით ARS სხვა გაზბლოკებისგან არის 45 გრადუსით დახრილი, მისი ლუაც ჩახრეტილი არის 45 გრადუსით და ეს არის, ასე ვთქვათ, საინტერესო მოვლენა, რადგან თვითონ როგორც LMT-ის წარმომადგენლები ამბობენ, ეს გაკეთებულია იმისთვის, რომ მას შემდეგ, რაც დიდი ცვეთის მერე, მას შემდეგ, რაც გაზის მილაკი დაიწყებს ეროზიას, რადგან კუთხე დახრილი არის 45 გრადუსით და არა 90-ით, ეს უზრუნველყოფს, რომ შედარებით ცვეთის შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში არ მიეწოდოს მეტი გაზი, ასე ვთქვათ, მექანიზმს და ამის ხარჯზე არ მოემატოს ავტომატური მოქმედების რეჟიმში, ასე ვთქვათ, სროლის ტემპი. ეს სამოქალაქოსთვის არაფერს განსაკუთრებულს არ წარმოადგენს. პირიქით, მე, ასე ვთქვათ, კალაშნიკოვის ავტომატზე 45 გრადუსიანი ჩაბურღვა შეცვალეს 90 გრადუსიანით, რადგანაც თითქოს ეს მის სიზუსტეზე არ მოქმედებდა კარგად. ეს არის რაღაც წრომანი ინჟინრული დეტალები და ამაზე მხოლოდ ამ შემთხვევაში ვივარაუდოთ, შეგვიძლია. ყოველ შემთხვევაში სამოქალაქოებისთვის ეს განსაკუთრებულ პლუს, ასე ვთქვათ, არ წარმოადგენს, თუმცა თვითონ
ეს გაზბლოკი დამაგრებულია ძალიან მყარად, ასე ვთქვათ, და ზოგადად ჩვენ რომ მოგვინდეს რომ შევცვალოთ LMT-ზე გამოვიწეროთ ან რეგულირებად გაზბლოკი, მას ვერ დავაყენებთ, რადგანაც LMT-ის ასე ვთქვათ, ლულა და გაზბლოკი მოდის ერთიანად კომპლექტაციაში და ის უნდა ვიყიდოთ ლულასთან ერთად. ასე რომ ამ იარაღის გადაწყობაც სპორტული მიზნებისთვის და რეგულირებადი გაზბლოკისთვის უნდა დავივიწყოთ, ეს არის გათვლილი ასე ვთქვათ სამხედრო გამოყენებაზე და მისი კონსტრუქციაც ითვალისწინებს სწორედ ამას. ლულას რაც შეეხება, მე დიდი იმედი მქონდა რომ შემხვდებოდა უჟანგავი ლულის LMT-ის ვარიანტი, თუმცა აქაც გვაქვს ქრომირებული 16-ინჩიანი ლულა LMT-ის ასე ვთქვათ კატალოგში, როცა ჩავიხედავთ, 14 ნახევრიანი ლულები არის მხოლოდ და მხოლოდ ქრომირებული, 16-იანი შეიძლება იყოს ქრომირებული მოდელი ან უჟანგავი მოდელი, რომელსაც აქვს 5 ხრახნი, თუმცა საქართველოს რაც იყიდება, ყველას აქვს 1.7 ტვისტიანი, ასე ვთქვათ, სამხედრო ქრომირებული საშუალო პროფილის ლულა, ანუ შედარებით მსხვილი ლულა შედარებით სტანდარტულ ეიართან და ნუ ბოლში არის აური ალმაკრი. რაც შეეხება ხა შიდა მხარეს, აქაც განსაკუთრებული არაფერი არა, სტანდარტული პირდაპირ შეფქვევის კარაბინია, განსხვავებით ჩვენი გუშიანი მოდელისა, ამ შემთხვევაში გვაქვს სტანდარტული დაფარვის საკეტი და მისი დაბეჭდვაც ასე ვთქვათ არის ხარისხიანი და განსაკუთრებული მის საკეტში სხვა ხარისხიანი საკეტებისა, BCM-ისა თუ Daniel Defense-ისა განსაკუთრებული ასე ვთქვათ არაფერი არ არის. რაც შეეხება ხა ჩვენს პრაქტიკულ გამოცდას, შედარებით გაგვეწელა ასე ვთქვათ, რამდენჯერ მე მოგვიწია ამ იარაღიდან სროლა, საიმედოობას რაც შეეხებოდა ვისროლეთ ფაქტიურად ყველა ტიპის ვაზნა, ბლომად ვისროლეთ თურქული MKE, რომელიც გამოირჩევა ასევე თავისი შედარებით დაბალი წნევით და ზოგ-ზოგი ერთი იარაღში მას აქვს ხოლმე მუშაობის პრობლემა, ამ LMT-ზე არანაირი ასე ვთქვათ პრობლემა არ ქონია. რაც შეეხება უკუცემას, რა თქმა უნდა, იმისთვის, როდესაც ჩვენ გვაქვს არარეგულირებადი გაზბლოკი და გვინდა იარაღი გათვლილია იმაზე, რომ იმუშაოს მაქსიმალურად საიმედოდ, ის იქნება ყოველთვის შედარებით ოვერგაზი, რასაც ჩვენ აი შენელებულ სროლებშიც ვნახავთ, ექსტრაქციის მიმართულება სხვადასხვა ვაზნის მიხედვით, რა თქმა უნდა, იყოს სხვადასხვა, თუმცა უნდა ითქვას, რომ ყველა ტყვია, რაც ვისროლეთ, უპრობლემოდ შეფერხებების გარეშე გაისროლა ყველაფერი. შემდეგი თემა ეს არის სიზუსტე და სიზუსტის შედარების დროს, რა თქმა უნდა, მოლოდინი იყო ის, რომ დგუშზე უკეთეს შედეგებს დადებდა და ანუ ესეთ ჩვეულებრივ ქრომირებულ ზუსტად იგივეა ფაქტიურად რაც წინა მოდელზე და სიზუსტე რა თქმა უნდა ქონდა გაცილებით უკეთესი ვიდრე ქონდა დგუშიან მოდელზე. განსაკუთრებით იყო რამდენიმე მომენტი, როცა თურქული 855 MKS ვაზნებით, იგივე SSS-9 წერია კოლოფსე, რო არ დავიბნეთ, ქონდა კარგი შეჯგუფებები, იყო ისეთ შემთხვევა, როცა 5 ანუ 7 ტყვია ვისროლეთ და 5 ვაზნა დაჯდა ძალიან მაგარი ჯგუფი და რამდენიმე ასე ვთქვათ გამოვიდა იმ ჯგუფიდან, რაც პრინციპში 855-ისგან მოსალოდნელია, იმიტომ რომ თუნდაც აი მათი სიჩქარეების სხვაობებს თუ შევადარებთ ჩვენ, ნახავთ რომ 10-ტყვიანი ჯგუფიდან ყოველთვის რამდენიმეს მაინც აქვს ხოლმე დაბალი სიჩქარე, გარდა ამისა სიჩქარეს თუ თავი დავანებოთ, ჩასმის სიმყარე, ჩასმის კონცენტრულობა და ასე შემდეგ ყველაფერი მოქმედებს უბრალოდ სიზუსტეზე და M855 და SS-9-ს არ მოეთხოვება ასე ვთქვათ match grade სიზუსტე. ვისროლეთ 73 grain-იანი ფედერალის ვაზნები, რომელიც ბერგერის თავით, რომელიც სხვადასხვა იარაღებზე გვაჩვენა ძალიან მაგარი სიზუსტეები. ამ შემთხვევაში სხვადასხვაურის განსაკუთრებით არ მოწონებია LMT-ის ეს ვაზნა, რამდენჯერ ვისროლეთ, დაახლოებით 15 ვაზნა ალბათ 5 ვაზნიანი ჯგუფებით. და ყველაზე კარგი ჯგუფი რაც დასვა ეს იყო 77 grain-იანი სელიერბელოს წითელი ყუთი. უნდა ითქვას რომ ეს სიარაღე სიზუსტის კუთხით საკმაოდ კარგ შედეგს გვაჩვენებს. ამაზეც ისევე როგორც წინა LMT-ზე დაყენებული იყო Strikeeagle-ის 1.8 first focal plane-ი, რა თქმა უნდა გავიტანეთ ის მანძილზეც, ვისროლეთ 350 მეტრზე, მას შემდეგ რაც კარგად გავასწორეთ იარაღი, ნუ 350 მეტრი სეზონის გონგისთვის დიდ პრობლემას არ წარმოადგენს და მას მერე რაც მოხვედრები ასე ვთქვათ მივიყვანეთ თუ სად მიქონდა ჩაოლებრივად
უპრობლემოდ დავაზიანეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი სამიზნეები. შუაშიანი. ორა. ძალიან საინტერესო იყო ლულის გახურების ტესტი. ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც, როგორც გუშიან ასევე პირდაპირ შეფქვევიან LMT-ზე, ჩვენ გვაქვს ქრომირებული ლულა, კრიოგენულად დამუშავებული ლულა, რომელიც არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, მაღალი ხარისხის ლულა და საკმაოდ ფასიც აქვს მას. როცა ვისროლეთ გუშიანიდან, ეს იყო 10 ტყვია, 30 ტყვია გახურება და შემდეგ ისევ 10 ტყვია. ესე იგი, ზედა არის ნასროლი 30 ვაზნამდე და მე 30 ვაზნის მერე ქვედა FC 2020 ორივე 10 ვაზნა. მოხოდრის წერტილიც არაა შეცვლილი აშკარად. ჯგუფის, ну, რა თქმა უნდა, ჯგუფი იყო შედარებით უარესი, რადგანაც ტგუშიანი LMT ისეთი ზუსტი არ არის, როგორც პირდაპირ შეფქვევის და გადანაცვლება არ ქონია, გაშლა არ ქონია, ხოლო როცა ვისროლეთ პირდაპირ შეფქვევის LMT-ით, ამ შემთხვევაშიც ვისროლეთ 10, 30 და 10. კანონურით გახურებამდე გახურების შემდეგ ამ შემთხვევაში ჯგუფის გაშლა არ ქონია გარდა ერთი გამოვარდნილი ტყუისა, რომელიც სავარაუდოდ ჩემი შეცდომა, რადგანაც ხანდახან სწრაფად სროლის დროს შეიძლება გამოგივარდეს, ასე ვთქვათ, ერთი მორტყვა და ჯგუფი არ გაშლილა, თუმცა მოხვედრის წერტილზე გადაადგილდა. ყველაზე დიდ პრობლემას, რასაც ჩვენ ამ გახურების ტესტის დროს ვეძებთ, ეს არის რამდენად გაიშლება მოხვედრის წერტილი, იმიტომ რომ ეს შეიძლება უკვე მნიშვნელოვანი იყოს მანძილზე სროლის დროს, მაშინ როცა შენ ინტენსიური სროლა გიწევს და შემდეგ უკვე ასე ვთქვათ, გექნება საშუალება რომ გაისროლო დამიზნებული გასროლა, გაშლილი ჯგუფი ნიშნავს იმას, რომ შეიძლება სილუეტურ სამიზნეს ასე ვთქვათ ვერ გაარტყა. და მომავალში ამ ტესტის გაკეთებას ჩვენ უშუალოდ გონგზე და უშუალოდ მანძილებს ვაპირებთ მას შემდეგ, რაც რა თქმა უნდა შესაბამისი ვაზნების რაოდენობა დაგვიგროვდება უკვე ამ ტესტისთვის. საბოლოო ჯამში ორი სიტყვა რო ვთქვათ, პირდაპირ შეფქვევასა და ძგუს შორის, მე ყოველთვის ვთვლი ამ ბოლო პერიოდშიც, მით უმეტეს იმ სიტუაციაში, როცა ჩვენ არ გვაქვს ასე ვთქვათ მაყუჩებთან ურთიერთობის ფუფუნება ჯერჯერობით კანონმდებლობით, პირდაპირ შეფქვევა არის უპირატესი სისტემა ვიდრე ძგუშის. ეს განაპირობებს, რა თქმა უნდა, განპირობებულია ეს ბალანსიდანაც, მისი წონიდანაც და ჩვენ რეალურად ისეთი დატვირთვა არ მოდის ამ იარაღზე, რომ თგუშმა ან პირდაპირმა შეფქვევამ ასე თქვა გადაგვიწყვიტოს. ერთადერთი თემა რაც არის ის, რომ გასროლების შემდეგ თგუშიან იარაღი რჩება, საკეტის რჩება სუფთა, ხოლო პირდაპირ შეფქვევის იარაღი შედარებით უფრო ხშირად არის გასაცმენდი. რავი, უკრაინის ომს ვინც უყურებთ, უკრაინის ომის კადრებს, აგერ უკვე მერამდენე წელიაც ეს ომი მიდის, სტანდარტულად იყენებენ იქ როგორც თგუშიან იარაღებს, ასევე AR-15-ებს და ისინი არის ფართო გამოყენებაში და ასე ვთქვათ არც ერთი იარაღს არ დაეწუნება. რატო უნდა ვიყიდოთ ეხა LMT? მაგალითად, ჩემთვის როგორც ეგრეთ წოდებული go to იარაღი, LMT იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე კარგი არჩევანი. მართალია ბიუჯეტში ის შედარებით იკვინება, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ მისი დაკომპლექტება, აწყობა ფაქტიურად შენ გაძლევს მზა ისეთ იარაღს, რომელსაც განსაკუთრებულის არაფრის გამოცვლა არ ჭირდება. რა თქმა უნდა, თუ გინდა რომ უკეთესი სასხლეტი ჩადგა შიგნით, ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს და უკეთესი კომპენსატორის შეცვლის შემთხვევაშიც
თავარი არის რა მოთხოვნები გვაქვს ჩვენ იარაღისთვის. თუ ჩვენ გვინდა საშეჯიბრო იარაღი, რომელსაც გადავაწყობთ, გადმოვაწყოთ ჩვენ გემოზე და ასე შემდეგ, ალბათ უნდა წავიდეს სხვა მოდელების არჩევით. თუ ჩვენ გვინდა ერთი იარაღი, რომელიც თავდაცვის სიტუაციაში, რაიმე საბრძოლო სიტუაციაში გვერდზე გვეყოლება და მისი იმედი გვექნება, ამ შემთხვევაში LMT არის ალბათ ერთ-ერთი ის იარაღი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია სიცოცხლე ვანდოთ. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, მოიწონეთ და გააზიარეთ, ჩვენ ამ ეტაპზე ვაგრძელებთ ისევ ტესტირებას Daniel Defense-ისა და BCM-ის შედარებაზე. არ მინდა რომ ნაჩქარადებად მოვიტანო, ასე ვთქვათ, ეს ვიდეო თქვენთან. მას შემდეგ რაც დავასრულოთ ამ ტესტებს და გამოვიტანთ მცირე დასკვნებს, აუცილებლად ეს ვიდეოც იქნება და ასევე ერთი პატარა სურპრიზი, რომელიც თქვენ მომავალში გელოდებათ, ეს არის Heckler Koch 416-ის, ანუ ჩვენ შემთხვევაში MR-223-ის ტესტირება, რომელიც ასე ვთქვათ მიმდინარეობს და მისი ვიდეოც წამოგვეწევა ნელ-ნელ.